Filosofosi Platoni tavis nazarmoebshi kanonebi ambobs shemdegs. Imisatvis rom ghmertebs ადამიანები წამოიყენებინათ ყოველდღიური შრომისაგან, რადგანაც ადამიანი არის გართხმული მიწაზე და 6 წლის განმავლობაში შრომობს, არა, ღმერთებმა დააწესეს დღესასწაულები. Платоნის მიხედვით ეს დღესასწაულები ღმერთებმა დააწესეს, იმიტომ რომ ამ დღეს მაინც დადგეს ადამიანი ფეხზე და მოიქცეს როგორც ღმერთი ღმერთებს შორის. Ახლოვდება ახალი წელი. Რას ნიშნავს ჩვენთვის ახალი წელი საზოგადოებაში, რომელიც საკმაოდ ფრაგმენტირებულია. Sadat arsebobs religiuri grupebi, სხვადასხვა ტიპის მოგონებები, arsebobs სხვადასხვა ტიპის დღესასწაულები. Რას ნიშნავს ჩვენთვის ახალი წელი? Ხო არ არის ეს ახალი წელი ის, რომელიც რაღაცნაირად ყრავს მთელ საზოგადოებას, რომელიც ყველა მეხსერების ყველა ჯგუფისათვის და საზოგადოების თითოეული წევრისათვის არის რაღაც გამომშვებული კონსენსუსი, რომ აი ახალი წელი ყველასათვის ახალი წელია. Სწორედ აი ამ თემაზე ახალი წელი პირობითად ესე ვიტყოდი დღევანდელ გადაცემას ესე დავრუკმევდი ახალი წლის სოციოლოგიის შესახებ ვისაუბრებ ჩემს მეგობარ სოციოლოგ ემზარ ჯგერენაესთან ერთად. Მოდი საიდან დავიწყოთ ემზარ, ახალი წელი, აი რა ასოციაციები გაქვს ახალ წელთან? Აი მე მაგალითად მაგას პირველი მოგონება, რომელიც დაკავშირებული ახალ წელთან ძალიან პატარაობის ნაძვისხე მახსოვს, აი როცა ნაძვისხე შემოვიდა, აი მახსოვს პირველი ნაძვისხე. ხო, ფიქრობდი ჩემთვის. როდის შემოვიდა ეს ახალი წელი და მასთან დაკავშირებული ტრადიცია და ზეიმი პირველი შენი მოგონება. Აბა სადღაც 7 წლის ასაკში ვიყავი და მახსოვს სუნით. ეს არის მოჭრილი ნაძვის სუნი. Ადამიანები განსხვავებულად ვიმახსოვრებთ ინფორმაციას სამყაროში. Zogi Khmiti mahsovrebs, zogi Suni, zogi Khvan. Sva shoris Vladimir Nabokovi ambobda, romelis mogonebebis da mekhserebis erteti ushvelebeli specialisti iqo, ro a nichto tak ne voskreshayet pamet kak zapakh. Esegi araperi ese aratsotskhlebs tsarsuls, rogorc Suni. Prosto nas mishvelovania es, magram Osta Sunebi, kho, tan plus ekhla magas astma khonda da. Magram es ariqo sarqmis Suni. Ხო, ან ტკბილეულის, ან როგორც წესი პრუსტან არის როგორი სუნები, იცი? დაკავშირებული სადრბაზოებთან, ქალაქთან. საწოლის, ძალიან საერთოდ ხო, საწოლი. და ეს ვაშლი ოთახში და ასე შემდეგ. Და რატომ არის მნიშვნელოვანი ახალი წელი ადამიანისთვის? Საერთოდ ჩვენ კონვენციონალური ცხოველები ვართ ადამიანები. ჩვენი ადამიანობა შეთანხმებებს ემყარება. ჩვენ თანხმდებით წესებზე და ამ წესებით ცხოვრობ და ვინც წესებს დაარღვებს, მერე ვამბობთ მან წესები დაარღვია. Მაგრამ ადამიანს სჭირდება დღესასწაული ცხოვრებაში. ეს არის მნიშვნელოვანი რამ. რატომ? იმიტომ რომ კარგად რომ შევხედოთ ჩვენ ცხოვრებას, ჩვენ დავინახავთ რომ ჩვენ გამუდმებით შრომობთ. ტოტალური შრომა. Და მაშინაც კი შრომობთ, როცა ვზარმაცობთ. იმიტომ ტვინი გამუდმებით ფიქრობს იმაზე, რა უნდა გავაკეთო ხვალ და მით უმეტეს როცა რისკის სამყაროში ცხოვრობთ ყველანი დღეს, იმიტომ ხვალ შეიძლება ქუჩაში აღმოჩნდე. Ну, საუკუნეს ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ფილოსოფოსი იოზეფ პიპერი გერმანელი. პიპერი დიახსორელ ეს გამახსენდა. მაგას აქვს სხვა შორის ესე ერთი წიგნი, რომელიც ეძღვნება მოცალეობას, მოცალეობა როგორც კულტურის საფუძველი, რომელიც ამბობს, რომ თანამედროვე კულტურა არის ტოტალური შრომის ადგილი, სადაც მოცალეობა არის გაძევებული ფაქტორად, ხო? Ანუ მე ამას რას ვეძახი, იცი, სამყარო მეშვიდე დღის გარეშე. Ანუ როგორც ისე სამყარო კვირის გარეშე. კვირის გარეშე. რას ვადარებ, იცი, აი ნარნია რო იწება, ხო? ასე შობა რო არ დგება და არ დგება და დადგება. ჩვენ ცხოვრობთ აი როგორც კახელები თუ ზაუდი კრაუტის სამყაროში, სადაც არის მუდმი 6 დღე და მეშვიდე დღე არ მოდის. Და სხვადასხვა იმავე პიპერს აქვს არაჩვეულებრივი ციგნი, რომელსაც აქვს ესეთი ქვესათაური და ამას ეძღვნება დღესასწაულის თეორია. Და იქ ამბობს, რომ ნებისმიერი დღესასწაული გინდა იყოს ეს საერო და გინდა იყოს რელიგიური, სინამდვილეში თავისი არსით არის ღრმად რელიგიური. ხო, მაგრამ მოდი რელიგიის გარეშეც თუ ნახოთ რა არის ეს, რომ ეს ამაში არის სამყაროს მთლიანობის დანახვა და ნებისმიერ დღესასწაულის უკან რო დგას შესხმა და ქება და სიხარული. ხო. თანამედროვე ადამიანი ვინ არის თუ შრომაზე და დასვენებაზე ვილაპარაკებთ ახალ წელზე როგორც ზეიმზე. თანამედროვე ადამიანი არის მუდმივ შრომაში ცხადია, ბუნებრივია. ადამიანი მენეჯერი. ხო, ესე იგი ის ან სხვისი მენეჯერი, ან თავის მენეჯერია.
თავის დროს, ასე ვთქვათ, ანაწილებს და ასე შემდეგ, სუქდება, ცხადია, ბუნებრივი ამის შემდეგ და დასვენებას ანდომებს ამ ესე იგი ცხრების ჩამოყრას და კალორიების კონტროლს. Ანუ პრაქტიკულად კეთილდღეობაც კი მას ჩვენ ვიბრუნდება რაღაც აზრით, ასე ვთქვათ, მტრულად გვექცევა ეს კეთილდღეობა. Ანუ მე იმის თქმა მინდა რომ აი ესეთ ტურბულენტობაში და ტურბულენციაში ჩავარდნილი ადამიანებსაც გვაქვს ყოველდღიურობა, ყოველდღიური შრომა და ასე შემდეგ, ნუ ცხადია სურს და აქვს სურვილი, ასე ვთქვათ, დაისვენოს, მაგრამ აქ ახალი წელი რატომ არის მნიშვნელოვანი? Ყველა კულტურაში არსებობს, მართალია 1 იანვარს არა, მაგრამ ახლა თუ ამ შევისწავლეთ კარგად ამ საკითხს, რომ სხვადასხვა დროს, წელიწადის სხვადასხვა დროს და ამის გამო ვახსენე ესე თქვა კონვენცია შეთანხმებაზეა დამოკიდებული, ჩვენ შეგვიძლია დღეს აღვნიშნოთ ახალი წელი, თუ მე და შენ შევთანხმდებით, რომ აი ეს იყოს ახალი წელი და ასე შემდეგ. Მართალია ამ შემთხვევაში ასტრონომიულ და ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის მოვლენებთან იყო კავშირში და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადად მაინც ახალი წელი. Რას უკავშირებენ ადამიანები ახალ წელს უმეტესად? ყველა ადამიანში არსებობს ერთი სურვილი, რომელსაც ჰქვია ხელახლა დაბადების სურვილი, გამოიცვალო, დაიწყო თავიდან ყველაფერი და ახალი წელი არის ერთგვარად ესე იგი თავიდან დაწყების სურვილიც არის ახალ წელში, რომ აი ამის შემდეგ ამ აქედან მოყოლებული და ამას უკავშირდება ჩვეულებრივ ყველა ჩვენთანგანის გარკვეული ცრურწმენა, რომ მას განსაკუთრებულად უნდა შეხვდე, რომ ბოროტმა ძალებმა არ უნდა შემოაღწიონ სახში, ასე ვთქვათ, და ზანზალაკები და მთელი ეს ასე ხმაური და თოფების როლა სწორედ ბოროტი ძალების დასაფრთხობად არის, მაგრამ მისი სოციალური ფუნქცია ერთგვარად აი ეს არის მისი ფსიქოლოგიური ფუნქცია, ეს არის შეიცვალო, ხოლო სოციალური ფუნქცია ეს არის განთავისუფლდე ყოველდღიურობისაგან. Და ზოგიერთ კულტურაში ამიტომ ზოგიერთ კულტურაში, სადაც კარნავალის კულტურა, სადაც არის ასე ვთქვათ, ჩვენს კულტურას აკლია, სხვათა შორის უნდა ვთქვათ, რომ კარნავალი ნაკლებად კარნავალურია. ჩვენს კულტურაში ალბათ ეს უფრო არის სწორედ შეცვლის მოლოდინის სიახლის. სხვათა შორის აი იმავე პიპერის წიგში შეკარნავალი ახსენე და ყველას გვახსენდება მიხეილ ბახტინის ცნობილი წიგნი ფრანსუა რაბლე და საშუალო საუკუნეების ხალხური კულტურა, ხო? კარნავალია სწორედ კარნავალს ეძღვნება. მაგრამ როდესაც აი პიპერის ამ წიგნს ვითხოვობდი და სხვა შორის არის ოთარ ვესელენის ერთი ძალიან კარგი ფილმი დოკუმენტური, რომელსაც ქვია ბასკეტის ქვეყანა. რომელიც არის სწორედ ბასკების ყოველდღიურობაზე და დღესასწაულზე. და რომელს დღესასწაულზე, იცი? აღმოსავლურ ქრისტიანობაში დღესასწაული არის, დასავლურში არის. წმინდა სამების შემდეგ, ესე იგი, როცა მთავრდება ეს 50 დღე, სული წმინდის გარდამოსვლის შემდეგ არის ესეთი დღესასწაული სისხლისა და ხორცის. და როდესაც მთავრდება მესა, ლიტურგია, ამის მერე ღვთლებიც, ჩვეულებრივი ადამიანები მონაწილეობენ კარნავალში, სადაც ესე იგი მწრებს ქვიათ თურქები. Თუმცა თურქები კი არ იციან, ნუ აღარ ესე ქვიათ რა, ნუ ხო და როგორც წესი ეს კარნავალები უკავშირდება აი სხვა დღესასწაულებიც რომ ნახე სხვადასხვა ქვეყნებში, ხორცესა და სისხლის დღესასწაულს, ანუ როგორ არის, იცი, უშუალოდ მოსდევს მესას. და კი არ უპირისპირდება როგორც ბახტენი ამბობს, არამედ მისი გაგრძელება. ბახტენის კონცეფცია რომ ყოველდღიურობა მისი ამოტრიალებაა, ასე ვთქვათ, ამ ყოველდღიურობის და მისი სარკესებური ასახვა. ხო და მაგას ვაუბრო, შეიძლება სწორედ იმიტომ რომ აღმოსავლურ ქრისტიანობაში რადგანაც არ არის ეს დღესასწაულის სისხლის და ხორცის, ამიტომაც არ არის კარნავალი. არ ვიცი, ამას ბევრი მიზეზი შეიძლება ქონდეს და ამას ალბათ ვერ აღვნიშნეთ რატომ არის ასე, მაგრამ ესე იგი მერაბ მამარდაშვილი ამბობდა ხოლმე და რაც რო გადის, ესე იგი მისი ესე იგი ღირებულება ჩემთვის მატულობს, მაგრამ რაღაცაში არ ვეთანხმები. ყობა ეს მასთან კამათი არის, ოიდიპალურიც არის და ასაკობრივიც. ესე იგი როცა ბერდები უკვე სხვა, ესე ვთქვათ, სხვა პრეტენზია გიჩნდება. რასაკობრივია თავისთავად ცხადი. მერაბი გახსოვს, მერაბი ამბობდა ქართველებზე, რომ აი უმიზეზო მხიარულება ქართველების, რომ ჩვენ არაფრისგან ქართული სუფრა როგორც ევქარისტია. ხო და აი მე ქართულ სუფრას როცა ვაკვირდები, ესე იგი ადამიანები არიან ჯაფაში. და ეს ჯაფა დიდად დაკავშირებული არის აი ამ სადღირძელოების მთელ სისტემასთან და ასე შემდეგ. ნუ შენ როგორც ქართული სუფრის ცნობილი კრიტიკოსი. ხო არა, მე კი ახო, ასე ვთქვა, შეიძლება ასე ვთქვა, მაგრამ ეს არის ესე იგი პრაქტიკულად მნემოტექნიკა ერთგვარი. მეხსერების ხელოვნება. მეხსერების ხელოვნება, როცა შენ ახდენ
reconstrucția șenii țarsului. Dalem șulovani amaze. Da, oraluri culturii se spune. Mama dașul, care a gândit să ne facă să facă să facă aceste texte, tot cu Erdiane, poți și să o luăm la Opel. Dar au țări, e ciclo. Cartul de supra are și legenda romelis, tamași nebuda. Supra sunt mișoare, pentru că va tamași, stau de ce istorie, ce sunt rai indubas. Romelis cele va arți Opel, la magra, mama sa reacu nici nu va. Taurea și un rugur cu asus, cu tare tau. Deci am de ca gătei praza. Rahte mă supra, vezere, tu nu sunt ce am cursul, nu e să ne ucaristie. Meți gonia rome sa are, se educari, paganizebul, saero, se educat, evcaristia, sirva, saero, sirva, zalian, cam sa mas. Tare sa drezelul, nu știu. Și dobi sa drezelul, sa care vedea, nu știu, se bam, se da. Da, cu el, deși n-ai rogul seclesia, așa, cu erexe, biara, dar nu la tinul mesis dros saerto luțul, biara, odi sa ca am istuis luțul, obi, nimi istuis. Zusta, deși structura, am sa drezelul, cu erexe. Ea am ascultat pe zimeo, reps, hadia. Ce ni s-a zogat doba sa, ca zale muțnauri tu se bașe, și am trebuit să-i ceva rogurți, udam cerlobo, ake paluri, anu, se tocat, un tavrobo, s-a zogat doba, se tocat, romesat, metauri, arhams, da, se șemne. E sa aris, ce ni copis, e treba istoria, istoria lui Gamosti, leba, da, se șemne, hanz, leba, de politicul, cesrigis, ce ni arvam, care, de tam, cesrigis, da, se șemne, magra. Ea ce ni s-a zogat doba, tare, momente, tare, tu se ba, e sa aris, citruis, hmis, zalean, din mișelo, ba, se ve. Da, amitom picroprom supra aris ertetik gamokhatuleba chveni sepir metqvelebis, ase vkat sepir metqvelebis supiratesobis, kanontan problemebis mudvivad, imitom rom kanoni ki ara da dazerli teksti ki ara, amet sepiri metqveleba da erti germanelii sociologii ambos rom aio sicvarulio da megobroba oțelatenși memgonis aris pilia da amikita ai sori forma megobrobisa țarmodgine tavisebur dapirispirebas atenși kanonebtan შემოღებულ კანონებთან, რომელიც ერთბაშა და ასე თქვა და პერიკლეს დროს და სოლონი არის ის ვინც შემოიღო ეს, მაგრამ მერე და ასე შემდეგ დაუპირისპირდა ორალური კულტურა მეგობრობის პოზიციებიდან დაწერილ ტექსტს. და დაწერილ კანონს, ასე ვთქვა. მაგრამ მეორე მხრივ ეს ზეპირი და ძველი კულტურები რო ავიღოთ ბერძნებსაც ეხება და რომაელებს ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ სწორედ დემოკრატია მათ შექმნეს, არა? Nu, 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 და დაწერილი არ პროფანული. Მე საძიგეთ, ვეცე, საერთოდ ქრისტიანობაში, რომ შევხედოთ, ქრისტიანობაში, რა თქმა უნდა, ბიბლია ძალიან დიდი სტატუსი აქვს, მაგრამ ამავე დროს არაჩვეულებრივად კარგად არის რეფლექსირებული ის, რომ ქრისტეს არასოდეს არაფერი არ დაუწერია. ერთადერთი რაც დაწერა ეს ნობელი ივანეს სახარების მერვე თავი. ისევე როგორც სოკრატეს. ხო, ისევე როგორც სოკრატეს, ხო? ესე იგი, პრინციპში საიდან იწყება დაწერილის ასეთი დიქტატი? პროტესტანტიზმიდან. პროტესტანტიზმი სოლა სკრიპტურა და უარსმამბოთ ლიტურგიაზე ფაქტობრივად სოლა სკრიპტურა და დაწერილის უპირატესობა. Capitalismul, განვითარება და დაწერილის სიტყვა ერთად იწყება. Და ამ შემდეგ ალბათ საფრანგეთის რევოლუცია იყო განსაზღვრული ამ გზაზე, რომელმაც პრაქტიკულად ინდივიდი მისი უფლებები და ეს უფლებები რაღაცას უნდა შეეზომოს და ეს უნდა შეეზომოს დაწერილ ტექსტს, ასე თქვა და კანონებს და ამ დროიდან იწყება ეს რაც კონსტიტუციები და ასე შემდეგ ამერიკის კონსტიტუციები და რეგულაციების შემოღება. ჩვენ თავი თემა მაინც არის დღესასწაული და ახალი წელი და ai să vrei să revoluționezi, poți să ai de la amcut. Ahaliera, romanii stau de la Arhmedus, Sahele, Stveps. Stveps, da. Am văzut, ahali cosmogonie, ceva. Și cargat ca Ixenero. Ahali, ce rituale, zvon cultură, și rugul, ce este cosmogonie, asta, da, dacă sam ca rost șec, mai. Ba, nu-i zura, pe când ze, e cu ertit, ca dacem, și ce-mi tam, da, sam udaro, ai și oameni din areci, mai gata, ho, ai cosmogoniuri, rituale, dar de buda, sură, ahali, ce-i cu cosmogoniuri, ahali, ce-i cu cosmogoniuri, ai zus, da, ai zus, da, ai zus, da, ai zus, da, ai სახელები, შემოდის ახალი კულტი, ნოტრ-დამიდან გააქვთ ქრისტეს გვირგვინი და რაღაცა. ეკლესიებს აფეთქებენ
Ojahuri, trebuie să stauli, ți-l dai mainz. Arată să mainz privatul. Tau șoat, ჩვენს კულტურაში ქონდა ასეთი იმას ცდილობა ადგილი, რომ ოჯახიდან ადამიანები გარეთ გამოსულიყვნენ და ეს დღესასწაული გავტარიყო საჯარო, მაგალითად რუსთაველის პროსპექტზე და ასე შემდეგ. ესეც განმავლობაში ძირითადად, თუმცა მანამდეც იყო. მანამდეც იყო ასეთი ცდილობები, მე და შენ ვიყავით ერთ დღესასწაულზე 2003 წელს თბილისობაზე. მაგრამ მე აბსოლუტურად მართალი ხარ, თბილისობა თავიდანვე იყო ჩაფიქრებული როგორც საჯარო დღესასწაული, ხო? ხო, მაგრამ ახალი წლის გამო ყვანა საჯაროდ ქუჩაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Ამის ცდილობაც იყო ედუარ შევარდნაძის დროს, მიხეილ სააკაშვილის დროს და მომავალშიც იქნება, ამიტომ რომ საქართველოს აქ უნდა შეწყდეს საუბარი და გამახსენდა რა არის დემოკრატია დასავლური გაგებით, რომელსაც საქართველოს რუსოდ გას. Მე მგონი თუ არ ვცდები, რუსოს ეკუთვნის ერთ-ერთი დეფინიცია, რომელიც შემდეგ ფუკონ გაიმეორა სხვანაირად, რომ დემოკრატიას არ ყვარს ბნელი ადგილები, რომ ეს არის აბსოლუტური შუქის დაახლოებით ისეთი შუქის როლის აღსტუმრები უჩდილო, აბსოლუტურად უჩდილო. ამას ნიშნავს დემოკრატია. Და დემოკრატიის პარადოქსი არის ის, რომ არსებობს პიროვნული საიდუმლო თითქოს. Არსებობს პიროვნება, მისი იდუმალი, ესე იგი, ასე ვთქვათ, მისი ცხოვრების ხელშეუხებლობა და მეორე მხრივ არსებობს მოთხოვნა, რომ აბსოლუტურად გამჭვირვალე იყოს ეს ყველაფერი. Და სინამდვილეში გამოდის, ჩვენ ვიღებთ ტოტალური თვალთვალის ერთი მხრივ საზოგადოების მეორე მხრივ. მეორე მხარეს. Ანუ პრაქტიკულად რას როგორი დღესასწაულობთ ჩვენ, როგორია დღესასწაული, რომ დემოკრატიული სისტემა გეუბნება, რომ მაქსიმალურად გამოხატეს საკუთარი თავი, ინდივიდმა უნდა მოახდინოს საკუთარი თავის რეალიზაცია, მაგრამ მიცოდე რაცა გეთვალთვალებს აუცილებლად და შეიძლება შენი მეზობელი იყოს, რომელსაც შეიძლება პოლიციაში დაარეკოს, თუ შენ იმდენად კარგად იმდენად მცხოვრად გამოხატე საკუთარი თავი, რომ მისი უფლებები რაღაცნაირად შეილახა, ხო? ანუ იმის თქმა მინდა, რომ წარმოდგენა თავისუფლებაზე ადამიანის და ასე შემდეგ, მაინც როგორ ჩანს ეს უკავშირდება მის შინაგან კულტურას და არა დაუშვათ გარემოს, იმიტომ რომ შეიძლება სრული თავისუფლება იყოს დეკლარირებული, მაგრამ ვერ შეძლო მასში ცხოვრება და არც იყოს შესაძლებლობა მასში ცხოვრების. ანუ პრაქტიკულად ნიშნავს, რომ შეიძლება ადამიანი ყველგან თავისუფალია, მაგრამ ეს თავისუფლება შიგნით საკუთარ თავში უნდა. Ევზა, მოდი და მოდი, ისევე როგორც დანაშაული. მოდი გავაგრძელოთ ეს დღესასწაულის თემა და ეს რაღაცა. რა დღესასწაულები გვაქვს, რა დღესასწაულობთ დღეს ჩვენ? Ხო, ესე იგი, ქართული საზოგადოება. სხვათაშორის მე ასეთი კვლევა ჩავატარე ჩემ სტუდენტებთან ერთად ამ საკითხზე. აი, ეგ მაინტერესებს. ესე იგი, ჩემი ასეთი ხედვით, როგორც ერთი კერძო ადამიანის, დღესასწაული, სადაც არის კონსენსუსი, რასაც არის სრული კონსენსუსი, ხო? ათეისტებსაც და ქრისტიანებს შორის და რელიგიურ ადამიანებს და ეს არის ახალი წელი. მაგრამ ნუშობა არის ქრისტიანების, იონკიპური არის იუდეველების და ახალი წელი არის ყველასი. და ახალი წელი ამას არის ყველას დღესასწაული. მაგრამ ეს რელიგიური კუთხით, მაგრამ შენ ახლა მეორე ძალიან კარგი ეს აჩვენე, ასე ვთქვათ, სადემარკაციო ხაზი კერძო სფეროსა და საჯარო სფეროს შორის, ხო? აი ამ თვალსაზრისით არა, მაგალითად 26 მაისი არის ოფიციალური დღესასწაული. ახალი წელი არის კერძო დღესასწაული, მაგრამ 26 მაისისა და ახალი წლის შედარება უფრო შეუძლებელია, იმიტომ რომ 26 მაისთან ფაქტობრივად არანაირი მოგონებები არ არის დაკავშირებული და მე ძალიან გამჭირდება დავასახელო ადამიანს ჩემს გარშემო, რომელსაც რაღაც, აი ეს ოფიციალური კულტურა, რა შინაგანი რაღაცა კავშირი არ არის ამ დღესთან, არა? მაშინ როდესაც ახალი წელი კერძოა, მაგრამ ყოველას რაღაც შინაგანი კავშირი აქვს. აი ამ თვალსაზრისით ეს ძალიან საინტერესო და შენ გამოკვლევა ჩაატარე და ჩემ მაგისტრანტები რასთან რომელ ზატიკს ზატიკობენ, ერთი ძველი ტექსტი რომ გავხსენოთ, ჩვენი მოკალაკეები. ესე იგი, შრომის კოდექსი განსაზღვრავს ბევრ ქვეყანას, სხვადასხვა კანონი განსაზღვრავს, როდის არის დასვენების დღე. არიან ქვეყნები, სადაც დაუშვათ ერთ მიწაზე ერთ დღეს არის დასვენების დღე, ანუ ერთ შტატში, ასე ვთქვათ, ან ერთ ნაწილში, სხვა დროს სხვა დროს. ბევრი ფაქტორი განსაზღვრავს ამას, ხადი ამაში ძალიან მნიშვნელოვანი დიდი მნიშვნელობა კულტურას და ასე შემდეგ, რელიგიას და გარკვეულ ესე იგი, ასე ვთქვათ, ტრადიციებს, რომელიც კონკრეტულ ქვეყანას აქვს.
ჩემი მაგისტრანტები ატარებენ კვლევას, მათ ჩამოწერეს და ნახეს კანონით დადგენილი დასვენების დღეები და მე ადამიანებს ეკითხებოდნენ და უშუალოდ და ეკითხებიან, ჯერ არ არის ეს ყველა დამთავრებული, მაგრამ რაღაც შედეგი ეკითხება, შემიძლია ვთქვა. ეკითხებიან და უშუალოდ რომელი დღესასწაულია თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაღაც ქულებით შეფასებინათ და ასე შემდეგ. ჯერ ერთი ჩვენი დღესასწაულების დიდი ნაწილი აღმოჩნდა რომ ესე იგი საერო კი არა და ასე ვთქვა, უფრო რელიგიური დღესასწაულებია. Sfârșitul zahalitului imi tare să interesează roșii ambivalente ori trebuie să se aoli. Atunci când religiuri tare, ai șoba zahalitului bambut chol, mă imitor. Să interesează roșii când cultura și cei zahalitului da mereu șoba. Asta te ține am de greva gamut cu șoba zahalitului. Mes va amba pe care magra. Este că am ușteră. Atunci când ori roșii îți chorup. Da, ce e mai este că ahalțas პირველ ადგილზე არის აღდგომა, მას ესე იგი მოსდევს შობის დღესასწაულის მნიშვნელობა. სწორედ 9 აპრილი იკვეთება რაღაც მეხსიერებად და სწორედ 9 აპრილი თუ შეიძლება რამე საერო დღესასწაულზე ვინმე რამე თქვა, 9 აპრილი. მაგრამ ეს გლობის დღეა, უფრო ვინმე დღესასწაულზე. ხო, მაგრამ გლობის დღე ხომ ამბივალენტურია, როგორც და ესე იგი, იმიტომ რომ ესე იგი დაღლის სისხლი არის ამავე დროს ესე იგი მომავალი სიცოცხლის ასე და არსებობის გარდელების საშუალება. 9 აპრილი ნამდვილად არის ეს მეცნიერება. და ახალი წელი 9-ია, აი ამ რელიგიური დღესასწაულების შემდეგ ახალი წელი იკავებს, ესე იგი შეიძლება მეოთხე, მესამე ადგილს. ახლა თად ზუსტად აღდგომა, მაგრამ აღდგომა შობა, ახალი წელი და აი საერო დღესასწაულებში, ნუ 26 მაისი მეხსიერებაში არ არსებობს, ხოთაშორის აი პრაქტიკულად ადამიანი არ ამბობს რომ ეს რამე ნიშნავს მისთვის, მაგრამ 9 აპრილი ნიშნავს მისთვის, ასე ვთქვა და 9 აპრილი შედის ამიმაში. 9 აპრილი შედის, დიახ, კი, დასვენების დღეში იქნება ეს შედეგები, ასე ვთქვა. ეს შედეგები ჩვენ გამოსაქვეყნებლად არ ვამზადებთ, ამას ეს იყო ჩვენი სამუშაოს ნაწილი, ესე იგი სად არის საქართველო დაუშვათ, არის თუ არა სეკულარული ქვეყანა, რამდენად სეკულარულია, სწორედ ამ ამას ვიხილავდით და ამ მოყვა ასეთი ესე იგი იდეა განა ძალიან კარგი ეს არ არის მასშტაბური კვლევა, იმიტომ რომ ახლა მასშტაბური კვლევა ჩვენ არ ჩაგვიტარები, ამიტომ არ ვაპირებ რომ განაზოგადო ის რაც ახლა თქვი, მაგრამ ეს უბრალოდ არის ესე იგი ზედაპირული ასე ვთქვათ ესე ტენდენციის მაჩვენებელი კვლევაში. ფათაშორის ახლა შენ ახსენე 26 მაისი და შენ ძალიან კარგად იცი რომ არსებობს ესეთი ფრანგი ისტორიკოსი ძალიან საინტერესო პიერ ნორა, რომელიც ლაპარაკობს მეხსიერების ადგილებზე. ანუ რა ნორას მიხედვით, მაგ მორის ჰალფაქს დიურკაიმის სკოლის წარმომადგენელი იყო და ისტორიკოსი ეყნობა. ამბობს რომ ისტორია და მეხსიერება უპირისპირდება ერთმანეთს. ისტორია არის მკვდარი სიტყვა და მეხსიერება არის ეს რაც არის კოლექტიური ცოცხალი. კოლექტიური მეხსიერება მუდმივად ცოცხალია, განსხვავებით ისტორიული მეხსიერებისგან. როცა მეხსიერება კვდება, აი მაშინ იბადება მეხსიერების ადგილი, რომელთანაც ჩვენ არ აქვს შინაგანი კავშირი. ამ აზრით 26 მაისი არის ტიპური მეხსიერების ადგილი. პრაქტიკულად ეს არის ძეგლი, ანუ მთა, ანუ ნებისმიერი ობიექტი. ან შეიძლება ეს იყოს სიმღერა, მაგრამ მეხსიერების ადგილიდან რაღაცა, რომელიც ხელოვნურად ხდება მისი კონსტრუირება. როცა რაღაცა მიდის ცოცხალი მეხსიერებიდან 9 აპრილი, ეს არის ჩვენი ცოცხალი მეხსიერება. შენ მაგალითად ხო, და შენ მაშინ არ ვიცნობდით, მაგრამ ესე ორივე ჩვენი მეხსიერება ყოფდა. თან შენ ამუშტი ის ადამიანთან ჩემთვის, რომელიც მეგონა სიმბოლური ფიგურა და ტანკს უტყამ იმას, რა ქვია, ჯოხს, ხო? ესე მე მამარდაშვილმაც კი უფტავ ხურა, ეს კარტონი ჩამოგიო, რომელიც ტანკს არ ვიცი შეიძლება რამდენიმე იყო ესეთი გაიგე და მაგრამ აი ამ აზრით რაღაც მითოლოგიურ ფიგურად იქაცი ანონიმური ხართან. ანუ ხო, მეტაფორის ბუკვალიზაცია რო ხდება რა, მოკლედ დაახლოებით ეგრე. და ამაზე 9 აპრილი არის ჩვენი ცოცხალი მეხსიერება. განსხვავებით 26 მაისისაგან, რომელიც არის ისტორია, რომელიც არის ქრესტომათიაში, რომელიც არის სახელმძღვანელოში, რომელიც მოდიშეთ. მე არაფერი ვიცოდი, საკმაოდ გვიან გავიგე. პრაქტიკულად კი. რომ არსებობს ესე დღესასწაული და პრინციპში ეს არის დამსახურება პირველი ეროვნული მოძრაობის, როდესაც აი წინ წამოიწია ჩოლოყაშვილის ფიგურა გენერალი კვენიტაძე და 26 მაისი. კი. სხვა შორის უნდა ითქვას, რომ ამ თვალსაზრისით, რომ საერო დღესასწაული და ის რაც ქვეყნის ასე ვთქვათ დამოუკიდებლობას უკავშირდება, საზოგადოებას და ხელისუფლებას ცდილობდა გაეაქტიურებინა ეს. მე კი, მერეც სულიყო ეს ცდილობა პარადების მეშვეობით, და ასე მეორე ეს იყო ეს იყო
sașuale barom, și nu poate cunoaște ganisi, se găsesc, uite, mersere bași, caietos clebinaes. Magram, sus, când era Davina Hes, am trisat, mi-am dat muki de bule barom, sau ca Paris, dar sunt șef, e ca un schore, am de tau, bis cartule, sau mi-am dat muki de bule, mersere bă, da, e amas, se găsesc, mi-am dat ale arșev, trebuie bara, nu știu, magram, ce ulebri sau bași, esrițui, momismeni. Are ce ulebri, factura de esare, stori de smomete, dați ganas, hoops, diaspora, și unii imigrații, se găsesc. Am văzut de aici, cine este rugăciunea sa, rom olus de eus mai zgrigul robacidze, Miha Coțeretele de Zura Bavalișului, i crepe pe rom vinmestan, Tai smatui se coa, hoist sarmodi gine se gilu gurdu ca sa saule opcia. Mi se rogor cuen da ușor ca vixenept, da vixenept, cum e rau. Sa nu se gete cuen. Ho, da, i crepe pe bune, da tan rogor atar buharim, tuadi, guino, da rau, sa ai smatui se coa, es os de eus mai si. Pactul ăla, ai emigrația scrauda, da, ai mati colectiv, da, mati șuile, biste șuile, șuile, colectiv, mati șuile, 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 Sorry, da, mașia, colectivul meu este cel mai mic ganzi gaitan, are am gastan, e tot timpul atât cu sosul de pus mai sunt gaitan. E tot timpul atât cu sosul de pus mai sunt Uzdeus mai siki, da samo kala kot se zaulebi, schade es magramai, pirueli januari memgoni mainz, se sari si srat, rami mehsere bastan kerari, takav și rebuli abroad, Adamians, ce nu e un nebacola se zgrom, i gavit hiarul ebira, es sari sa ciukari, pirueli da ori, a se tukat, meori bedoba, da se șemdek, es sari sa ciukari, da, modi am sa ciukrit gavi harot, da, es sari Israsat, cu ertmetan șehvedra, sahridan gambus, ertmetan siavli, gautavebeli, da, tavist kivilebi, da, se șemdek, zime sagobis mireba, romis moneleba, cirs, holme, es sari is. Rasat adamiani elodeba, dar rasat arjedeba mihserebis da dazabua. Rom estre dadgeba, da sumar dadgeba estre.